გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ. მოსკოვის მერიასა და ოპოზიციის ლიდერებს შორის მოლაპარაკება კვლავ უშედეგო დასრულდა. სობიანინის უწყებამ 15 დეკემბრის საპროტესტო აქციის ჩატარებაზე სანქცია არ გასცა. მერის განმარტებით ოპოზიციის მიერ მოთხოვნილი მარშრუტი სატრანსპორტო მოძრაობის პარალიზებას გამოიწვევს. ოპოზიცია კი მერის მიერ შეთავაზებული ალტერნატიული მარშრუტით მარშის მოწყობაზე კატეგორიულ უარს აცხადებს. 15 დეკემბერს საპროტესტო აქციის ჩატარებაზე განაცხადი ოპოზიცია მოსკოვის მერიაში 30 ნოემბერს შეიტანა, თუმცა მხარეებს შორის შეთანხმება დღემდე ვერ შედგა. Автобус здесь.